მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა, უბრალოდ კარტი უნდა გაგიშალოთ. კარტი, ჩვეულებრივი კარტი, რომელზედაც ტაროს ინფორმაციაც არის და თვითონ კარტის ინფორმაციაც. ანუ ტაროს და კარტის ინფორმაცია არის ერთად. და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ასე თემაზე: რას ელოდებით ამ კვირაში და რას მიიღებთ? თქვენ ყოფებით მოლოდინის რეჟიმში, რაღაცას ელოდებით. შეიძლება პიროვნებისგან ნაბიჯის გადმოდგმას, შეიძლება ახალ სამსახურს, რაღაცა სიტუაციის შეცვლას, შეიძლება დაოჯახებას ელოდებით და ასე შემდეგ. ნახოთ აბა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. შეიძლება თქვენი იყოს ეს ინფორმაცია. ესე იგი, კვირაში არის 7 დღე, ხო? ნახოთ აბა, რას ელოდებით ამ კვირიდან. პირველი, ორშაბათი. სამშაბათი. ოთხშაბათი. ხუთშაბათი. პარასკევი. შაბათი და კვირა. შაბათი და კვირა. აი 7 დღე. ნახოთ ახლა. ორშაბათი დღე. ორშაბათი დღე მძიმე დღეა, ამბობენ. საქმიანი დღე ჩანს. ვიღაც ქალბატონია, შეიძლება ეს ხელმძღვანელიც იყოს, შეიძლება პიროვნება, ქალბატონი, რომელიც ძალიან ერევა თქვენ საქმეში. საღამოს გზაზე არის საუბარი ფინანსებზე. ამ ქალბატონთან ორშაბათი დღე ფრიად საქმიანი დღე იქნება. სამშაბათი დღეც იქნება სამუშაო დღე, აი ნახეთ. სამუშაო დღე და საქმეზია საუბარი. რაღაცაზე ფიქრობთ. ფიქრობთ, ძალიან ბევრს ფიქრობთ. ნერვიულობთ, როგორ იქნება. არ არის გამორიცხული, შეიძლება იყოს სამსახურის თაობაზე ფიქრი. აი ნახეთ, კიდევ სამსახური ამოვიდა. სამსახური. ათიანის კვერთხები, თქვენი ძალის ხმევა. ამ ფინანსებთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით. ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი. ოთხშაბათი დღე ამოვიდა. შუადღისას რა ხდება, ბა? შუადღისას ესეთი შვიდიანის მონეტები ჩანს. საუბარი, საქმიანი საუბარი. აი, საქმიანი საუბარი და სასურველი საუბარი. სასურველი, რაც თქვენ მოგეწონებათ. ორშაბათ, სამშაბათ, ოთხშაბათ, ხუთშაბათი. ხუთშაბათი. მე მოკლედ ვამბობ, ეხლა ეს დღეები რითი იქნება აღსანიშნავი. დავიწყე ფინანსებით. შემდეგ, რვიანი აგური. რვიანი მონეტები. მონეტების რვიანი. ეს არის თქვენი მონდომება. კი ბატონო. აქ ჩანს ამოვიდა ხელმძღვანელი ეტყობა, ან თანამშრომელი შეიძლება, რომელსაც მოსწონხართ, ნახეთ. რომელსაც მოსწონხართ და გულგრილი არ არის თქვენს მიმართ. და ალბათ ეს თქვენ ხართ, ხო? ეს თქვენ ხართ. მინდა გითხრათ, რომ აი ეს მამაკაცი ვინც არ არის თქვენს მიმართ გულგრილი, ხო? ეს არის დაოჯახებული, ან ქორწინებაში ნამყოფი. თქვენც ასევე ან დაოჯახებული ხართ, ან ქორწინებაში ნამყოფი. შემდეგ, ორშაბათი, სამშაბათი, ოთხშაბათი, ხუთშაბათი, პარასკევი. პარასკევი არის ცხრიანის კვერთხები. ცხრიანის კვერთხები, ხო, აქ ესეთი სიტუაცია, რაღაცა სიტუაცია იქნება თქვენს ირგვლივ, უბრალოდ თქვენ აღმოჩნდებით რაღაც სიტუაციაში, სადაც არ იცით, აი ვერ ბედავთ რაღაცას, იცით? ვერ ბედავთ. პარასკევ დღეს რაღაცას ვერ ბედავთ. ნაბიჯი უნდა გადადგათ, მაგრამ რაღაც უკანიხევთ, რაღაცნაირად. რაღაცნაირად უკანიხევთ. ხუთიანის კვერთხები. იცით რა არის? უკანიხევთ, იმიტომ რომ რაღაც წინააღმდეგობის გეშინიათ. ფიქრობთ, რომ რაღაც წინააღმდეგობა შეგხვდებათ აქ. რაღაც ადამიანის ხრიდან მიიღებთ რაღაც ისეთ პასუხს, რაც თქვენ არ მოგეწონებათ და ვერ ბედავთ ნაბიჯის გადადგმას.
აბა ვნახოთ რვიანის კვერთხები. რვიანის კვერთხები. ესე იგი ცხრიანის კვერთხები ამოვიდა. და რვიანის კვერთხები. აი ნახეთ. სულ ტყუილად შეიგავებთ თავს. პარასკევი დღე არის წარმატების დღე. ეხლა ზუსტად იცით რა არის. შეიძლება ეს არ მოხდეს პარასკევს და მოხდეს მაგალითად ხუთშაბათს. რაღაც ესეთი რაღაცა შეიძლება მოხდეს. მაგრამ აი პარასკევ დღეს კი ჩანს, რომ დიდი წარმატების მოვარდნა, დიდი სიხარულის მოვარდნა, გესმით და აი ამ წარმატებას თუ ამ სიხარულს ჭირდება რა განვითარება. განვითარება სჭირდება. იცით რა არის, ეს უფრო რაღაცა რომანტიკული ის არის. პარასკევ დღეს უფრო რომანტიკული რაღაც სიტუაცია ჩანს, სიყვარულის ამბავი. ეს არის ისეთი ურთიერთობა, რომელიც აი ტკივილიანია რა, აი ნერვიულობ, სანერვიულო ურთიერთობა. ხან რო კარგად ხართ, ხან რომ ცუდად ხართ და რო ნერვიულობთ, რომ ისი არ არის როგორც თქვენ გინდათ. რომ არ მოყვებათ თქვენ ხასიათზე. შაბათი. შაბათი ცხრიანის თასები. მატერიალურ დონეზე, ფიზიკურ დონეზე, მიწიერ დონეზე კმაყოფილი ხართ. ბედნიერი ხართ. აბა ვნახოთ შემდეგ სულიერ დონეზე როგორ არის. ორიანის კვერთხები. სულიერების დონეზე რაც შეეხება თქვენ მეტი გინდათ. რაღაც მოლოდინის რეჟიმში ხართ, რაღაც ახალს ელოდებით. ორ ახალ ამბავს რაღაცას ელოდებით. ორი ახალი ამბის იმედი გაქვთ, ერთი მომავლიდან მეორე სარეზერვოდ. თუ ეს არ გამოვა, თუ ერთი არ გამოვა, მაშინ მეორეს მოკიდებთ ხელს, მეორეს დაიწყებთ. აბა ვნახოთ პერსპექტივა, როგორ წავა ეს საქმე. როგორ წავა ეს საქმე. აქ ამოვიდა მონეტების რაინდი, პაჟი. აი ნახეთ მონეტების. იცით რა არის, ეს არის უფრო რაღაც საცეკვარულო ურთიერთობა. თქვენ არჩევანს აკეთებთ ორ ადამიანზე. ამათგან ერთ-ერთი არის აი ეს მაწვილი, ახალგაზრდა პიროვნება. შემდეგ კვირა. ამოვიდა კვირა. ამოვიდა ქალბატონი, შეიძლება ეს თქვენ ხართ. ნახოთ აბა, სადა მოვიდა, როგორ ამოვიდა. ოთხიანის თასებში ამოვიდა. ოთხიანის თასებთან ამოვიდა ეს ქალბატონი. ასე იგი, თქვენ როგორი სიტუაცია იცით? გთავაზობთ ვიღაც თავის გულს, მაგრამ თქვენ უარსებობნებით. არ მოდის რაღაც თქვენთან ახლოს, იცით? არ არის თქვენთან ახლოს. არ მოგწონთ თუ არ ვიცი. თქვენ უფრო სხვა, სხვისკენ მიგიწევთ გული. აბა ვნახოთ, ვისკენ მიგიწევთ გული? ვისკენ მიგიწევთ გული? ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. ოთხიანის კვერთხები. დიახაც, ვიღაცისკენ მიგიწევთ გული თქვენ? აი, ოთხიანის კვერთხები ამოვიდა. ვინ არის ის? ვინ არის ის? და ამოვიდა კიდევაც დიდი სიყვარული, დიდი სიხარული, რომელიც თქვენს გულშია. მოდით ეხლა ამას ავიღებ და ჩავეკითხოთ. ამოვიდა აქ თქვენი ძირითადი საფიქრალი. ვიღაცაზე ფიქრობთ. არის კიდევ ერთი პიროვნება, რომელიც გთავაზობთ თავის გრძნობებს, მაგრამ ეს არ მოგწონთ. არ არის თქვენი. ფიქრობთ ერთ ადამიანზე. ესე იგი, რას ელოდებით ამ კვირაში და რას მიიღებთ? ვნახოთ აი ეს ადამიანი. რას იზავს ამ კვირაში? ვნახოთ, რა ნაბიჯები იქნება თქვენკენ ამ კვირაში, იმ პიროვნებისგან. ცოტა შევეხეთ კარიერასაც. ცოტა შევეხეთ პირადსაც. და ძირითადად ამოვიდა აი ეს და ალბათ თქვენ ეს გაინტერესებთ. პიროვნება, რომლის ნაბიჯები გაინტერესებთ. გყავთ გულში ძალიან. ვნახოთ ამ კვირაში რას ელოდებით ამ პიროვნებისგან. რაღაც ნერვიულობა ჩანს თქვენი. თქვენი მარტოობა ჩანს, მარტო, ნუ მარტო ხართ. მოლოდინის რეჟიმში ხართ. ტუზის მონეტები ჩანს, ნუ ფინანსურად კარგად ხართ, კარგად გრძნობთ თავს. ოთხიანის გული, თქვენს თავაზობთ თქვენს გულს, ამ პიროვნებას, თქვენს გრძნობებს, მაგრამ იცით, ის ფიქრობს,
და თითქოს ნაწყენია თუ რაღაც, აი უკანაც არ იხევს, არც იხევს უკან. უბრალოდ აი ესე გაბუსხულია. შემდეგ ათიანი სყვავები, აი ათიანი სყვავი. ათიანი სყვავი, ეს არის იცით რა არის, აი ეს არის ნაჩხუბარი. ჩხუბის შემდგომი მდგომარეობა. პიროვნება, რომელიც გაბუსხულია, აი ამის გამო. ჩხუბის მერე. გესმით? ჩხუბის მერე. ამიტომ ისე არ უნდა იჩხუბოთ, რომ ისე აწყენინოთ ადამიანს, რომ უკან დაბრუნებაზე უკვე ფეხები რჩებოდეს უკან, ხო? აბა ვნახოთ, პიროვნებას უნდა დაბრუნება თქვენთან? აბა ვნახოთ. აქ ჩანს საღამოს გზა. ნახოთ საღამოს გზაზე რას იზავს ეს პიროვნება. საღამოს გზაზე გამოჩდით თქვენ, ქორწინებაში ნამყოფი ან დაოჯახებული, დამაკვერდხებით ამოვიდა და მისი ნაბიჯები. რას ელოდებით ამ კვირაში? ნახოთ აბა თქვენ რას ელოდებით და სინამდვილეში რა იქნება. თქვენ რას ელოდებით? თქვენ რას ელოდებით? ამოვიდა ეს პიროვნება. აი თქვენი მოლოდინიც, ორიანის კვერთხები, გზისკენ იყურებით და გასგერით გზას და მის ნაბიჯებს ელოდებით. და ვნახოთ ახლა ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. ხუთიანის კვერთხები. ეს პიროვნება ამ ეტაპზე არის ძალიან გაბუსხული და ვერ ივიწყებს რაღაცას, მაგრამ აი ნახეთ, ცხრიანის გული დაჭდა ამ პიროვნებაზე. ეხლა ამ ეტაპზე ძალიან გაბუსხულია, მაგრამ გამოიდარებს მალე. მალე გამოიდარებს. ამ პიროვნების ნაბიჯები თქვენკენ. აი თქვენი შეხვედრა. თქვენი შეხვედრა ჩანს. ორიანის გული. რომანტიკული შეხვედრა. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. თქვენი ურთიერთობის გაგრძელება. აქ ამოვიდა კაროლის კვერთხები. პიროვნება, ეს მამაკაცი არის უფრო საყვარლის სტატუსით, შემოგევლე. ეს არის უფრო საყვარლის სტატუსით თქვენ ცხოვრებაში და ნუ არ ვიცი ხა, პერსპექტივა აბა ვნახოთ, იქნებ საყვარლის სტატუსით გადავიდეს უფრო მეუღლის სტატუსში, ხო? სადოთ ვნახოთ აბა, რა პერსპექტივაა? პერსპექტივა თუ არის, რომ აი ამ პიროვნებამ სტატუსი შეიცვალოს საყვარლის სტატუსიდან მეუღლის სტატუსში. ვნახოთ აბა, ხუთიანის თასები. საკმაოდ რთული ურთიერთობაა. რთული, ტკბილმწარე. გესმით? ტკბილმწარე ურთიერთობაა. კონფლიქტური, მაგრამ დიდი გზნობებით. თქვენ იმედი გაქვთ, რომ ყველაფერი ისე იქნება, როგორც თქვენ გინდათ. აბა ვნახოთ, ყველაფერი ისე იქნება თქვენ რომ გინდათ? ვნახოთ აბა. ამოდის დამაყვავების, ყვავის დამა, ქალბატონი, რომელიც ძალიან უშლის ამ ურთიერთობას ხელს. ძალიან, ვიღაც მესამე პირი, არ ვიცი, დედა, და არის, მეგობარია, მესამე პიროვნება. რას მიიღებთ აი ამ მოლოდინიდან? თქვენ ელოდებით ამ კვირაში, ხო? აი რაღაცა ცვლილებას ელოდებით. შეიძლება ამ კვირაში არა, მაგრამ იმ კვირაში მოხდეს. აი უახლოვეს დღეებში რას მიიღებთ? ვნახოთ აბა. რვიანის კვერთხები. ეს არის დიდი სიხარული, მოვარდნილი სიხარული, რომელსაც განვითარება სჭირდება. თუ თქვენ არ განავითარებთ ამ სიხარულს, ისევ დაბრუნდება უკან. ვნახოთ აბა, რა განვითარება ექნება ამ რვიანის კვერთხებს თქვენი მხრიდან. თქვენი მხრიდან იქნება განვითარება დიდი სიყვარულით, დიდი სითბოთი და დიდი პოზიტივით. მაგრამ აი თქვენი პარტნიორის მხრიდან როგორ განვითარება იქნება? თქვენი პარტნიორის მხრიდანაც ექნება აი ესეთი განვითარება, როცა ის დაინახავს თქვენგან ასეთ პოზიტივს, ასეთ სიყვარულს, ჩანს რომ ეს პიროვნება არ არის ისეთი ბოღმა,
არ არის აი თქო დარც რო გაიყოლებენ ხოლმე ძალიან დიდხანს. ესეთი არ არის. ბედნიერად გრძნობ თავს თქვენთან. ბედნიერად და ნახოთ აბა ამ ურთიერთობის პერსპექტივა. საყვარლის სტატუსიდან მეუღლეობამდე რამდენად არის პერსპექტივა. 7-იანის მონეტები. 7-იანის მონეტები. აქ ჩანს გრძელვადიანი, რაღაცა მოლოდინი. გრძელი დრო, დიდი დრო. მოდი ნახოთ, აი ეს რაღაცა დიდი დრო როგორ დაგვირგვინდება. რაღაცა დრო არის საჭირო, რაღაცა დრო უნდა გავიდეს. ამოვიდა ჯოკერი. ამოვიდა ჯოკერი, ეს არის манипуляция. манипуляция. როგორ რაღაცა, იცით, როგორ სიტუაცია, რომ ერთმანეთს манипуლირებას უკეთებთ, გესმით? აი, როგორ გითხრათ, ათამაშებთ ერთმანეთს. ათამაშეთ, აი, ნერვებზე თამაშობთ და აი ეს ნერვებზე თამაში თქვენ მოგწონთ, უფრო გიყვართ, უფრო იზიდავთ ერთმანეთს. აი ასე გადის დრო, ძვირფასი დრო. და თქვენ რომ დაუჯახდეთ, იცით, ასეთი საინტერესო კი აღარ იქნება მე თქვენი ურთიერთობა. იქნებ არც ჯობდეს თქვენი დაუჯახება. ასე უფრო საინტერესოა თქვენი ურთიერთობა დამიჯერეთ. აი ესეთი იყო ეს რაღაც მოკლე ჩართვა, ეს საჯარო გაშლა. იმ ადამიანებისთვის, ვინც ელოდებით აი ამ კვირიდან და თუ ამ კვირაში არა, ნუ ახლო დღეებში მაინც, ნუ რაღაცა სიახლეს. თქვენი ჩაფიქრებული პიროვნებისგან ნაბიჯებს ან საქმიანობიდან რაღაც ცვლილებებს. პირველი გაშლა იყო საქმიანობა, მეორე გაშლა რაღაც ისე გამოიკვეთა პიროვნება წამოვიდა წინა პლანზე. პიროვნებაზე ფიქრი, თქვენი ფიქრი წამოვიდა წინა პლანზე. აი ესეთი იყო შემოკარგებო თქვენთვის, დაიშალა კარტი და ასეთი ინფორმაცია მოგაწოდათ. კარგი ინფორმაცია იყო. ახლა ვისაც აქვს პრეტენზია ამ პიროვნებასთან, პიროვნებაზე დაოჯახების, დაელოდეთ. ეს არ არის ახლა დღეს და ხვალ, არც ერთ თვეში და არც ორ თვეში, რაღაც გაგრძელდება ეს სიტუაცია. ისედაც დიდი ხანია ხართ ერთად, იმიტომ რომ ეს არის ხანგრძლივი ურთიერთობის ამბავი. ხო და თქვენზეა მეტი დამოკიდებული, ხო, მეტი პოზიტივით, მეტი სიყვარულით ეცადეთ ყოველ შემთხვევაში. თქვენ უკვე გეცოდინებათ ტაროს ინფორმაცია, რა როგორ არის, ამ პიროვნებას მოსწონს თქვენთან ურთიერთობა, თქვენთან ბედნიერად გრძნობს თავს, თქვენც ბედნიერად გრძნობთ მასთან თავს და ასეთნაირად, ასე გააგრძელეთ და ღმერთმა ინებოს, რომ თქვენ დაოჯახდეთ. მაგრამ კიდევ გეუბნებით, დაოჯახების შემთხვევაში ასეთი საინტერესო და ასეთი ტკბილი ურთიერთობა ვფიქრობ, რომ არ გექნებათ. იმიტომ რომ ეხლა შეთამაშებულები ხართ ერთმანეთთან, გესმით? შეთამაშებულები და აი ეს ხიბლავთ, ეს თამაში, ხან კინკლაობთ, ხან კამათობთ, ხან ისევ ერთად ხართ. აი ოჯახში ასეთი რამეები არ გამოდის. იქ ოჯახში რო იქნებით, იქნებით სულ ერთად ჭერქვეში, ერთ ჭერქვეში. და იმიტომ არის ცოტა ეს მომაბეზრებელი, ეს ოჯახური სიტუაცია. თუ ძალიან დიდი სიყვარული არ არის, აი სულიერების დონეზე უნდა იყოს ოჯახში, წყვილებს შორის გრძნობა, მაშინ ეს ყველაფერი დარეგულირდება და დიდხანს იქნებით დიდხანს ცოლქმარი. მაგრამ ხართ კი სულიერების დონეზე? სულიერების დონეზე გიყვართ ერთმანეთი? აი ეს არის თავი. ხო, შემოკარგებო, დიდი მადლობა, რომ მომისმინეთ, დიდი მადლობა, რომ მიყურეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწყაბეთ. გამოხატეთ მადლიერება. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის, ჩემთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია, გარე მითითებული აპლიკაციები და ჩემი ტელეფონის ნომერიც 599 577 343. ვიმეორებ 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და თქვენსავე შეკითხებზე მიიღებთ ინფორმაციას. ამ ინფორმაციით თქვენ იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ უკვე გეცოდინებათ, ესა თუ ის სიტუაცია რას მოგიტანთ, როგორ უნდა მოიქცეთ. აი ესე მუშაობს ტარო ჩვენთვის, ჩვენ სასარგებლოდ. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა
და ღვთის ფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.